Salami, მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და კომპიუტერის ახალი ბილდით. დღეს სტუმარი არ მეყოლება სტუდიაში, მე თვითონ ავაწყობ ამ კომპიუტერს და შესაბამისად მექნება იმაზე მეტი დრო, ვიდრე საჭირო არის კომპიუტერის ასაწყობად. ამიტომ გადავწყვიტე ესეთი რაღაც გავაკეთო. დღეს გვექნება უფრო დეტალური ბილდი, ანუ დეტალურად გაჩვენებთ როგორ ვაწყობთ კომპიუტერს. კომენტარებში ძალიან ხშირად მიწერთ ხოლმე, მაგალითად როგორ შევაერთო კაბელებიო, ან როგორ ავაწყო კომპიუტერიო. Ну, მიუხედავთ იმისა, რომ ჩემი ყველა ვიდეო არის პრინციპში იმის დემონსტრაცია, თუ როგორ უნდა აიწყოს კომპიუტერი. დღეს ის გადავწყვიტე რომ უფრო დეტალურად, უფრო ახლდან გაჩვენებთ ყველა დეტალის ჩაყენებას და აგიხსნით რა რატო ყენდება ან როგორ ყენდება. ხო, რა შეეხება დღევანდელ კომპიუტერს, ავაწყობთ Intel-ის i5-ის ბაზაზე. ეს არის 10-ე თაობის Intel-ის პროცესორი ინტეგრირებული ვიდეობარათით. და როგორც ხედავთ, აქ ვიდეობარათი არ გვაქვს, შესაბამისად ინტეგრირებულზე უნდა ვამუშაოთ ეს კომპიუტერი. Ну, ეს არის იმიტომ, რომ ჯერ ვიდეობარათი არ უყიდია ამ კომპიუტერის მფლობელს და როდესაც შეიძენს, შემდგომ თავად ჩააყენებს. მე მაინც გავუმზადებ კვების ბლოკიდან გამომავალ კაბელებს. ისე რომ კომპიუტერში ვიდეობარათის ჩაყენება და კაბელების შეერთება გაიქნება საჭირო. Кейსი, რომელსაც გამოვიყენებ ამ ბილდში, არის Allmarket G-დან. მოკლედ დავიწყოთ კომპიუტერის აწყობა. პირველ რიგში, მეგობრებო, ვიწყებთ დედაბარათის ყუთის გახსნით. დედაბარათზე დავაყენებთ ყველაფერს, რაც შეგვიძლია დავაყენოთ მის кейსში ჩადებამდე, იმიტომ რომ кейში როდესაც მოათავსებთ უკვე დედაბარათს, ცოტა გეზღუდებათ წტომა დედაბარათის ამა თუ იმ ნაწილამდე და ჯობია ის ყველაფერი, რაც შეგვიძლია წინასწარ დავაყენოთ, ბარემ დავაყენოთ რატომაც არა. მოდი ჯერ გავხსნათ დედაბარათი, რადგან Asus-ი არის. გვაქვს ესეთი პლომბი, რო ახალია, გვაჩვენებს ამას და ეს უნდა გავჭრათ. ეს დედაბარათი გამომიყენებია აქამდეც, გეცნობათ, სავარაუდოდ ზუსტად ანალოგიური ყუთი იქაც მიდევს. ეს არის B560 ჩიპსეტის დედაბარათი, ამ i5-ის პროცესორს სრულიად შეესაბამება და ამაზე უფრო ძლიერს არ ავიღებთ აღნიშნული ბილდისათვის. თან შედარებით ბიუჯეტურ ბილდს ვაწყობთ და ამიტომ აი ესეთი ყუთი არის. ამ ყუთში, რა თქმა უნდა, ციგნი, დისკი, M2-ის დამჭერი ამაღლებები და შურუპები და არის ეს უკანა ხუფი, რომელიც ყენდება кейსში და გვაქვს კიდევ ეს SATA კაბელები, რომლითაც ერთდება SATA SSD-ები და hard drive-ი. თვითონ დედაბარათიც ამოვიღოთ პარტიდან. ვაუ, ეს იდეაში არ უნდა მომძრალიყო და წესით მჭიდროდ უნდა ყოფილიყო. ბუდის დამცავი არის, მაგრამ რატომღაც მოძრობილი იყო. ხანდახან ასეც ხდება ხოლმე ტრანსპორტირებისას. აი ესეთი დედაბარათი გვაქვს, M80X-ი, ანუ არასრული სიგრძის არის გადაჭრილი, აქ სრული სადღაც ამ სიგრძეა ხოლმე. პირველ რიგში აი ამ სამ ნაწილს გამოვიყენებ და დავაყენებ დედაბარათს, ანუ кейში ჩავსვავთ, ეს არის პროცესორი, M2 SSD თუ გაქვთ და ოპერატიული მეხსიერების მოდულები. დავიწყოთ, მოდი ჯერ პროცესორს ჩავაყენებ. ჩვენ პროცესორს რაც შეეხება, ეს არის i5-10400 მოდელი. Unlocked პროცესორი არ არის, შესაბამისად ასეთ პროცესორებს მოყვება თავისი ქარხნული კულერი, რომელიც ერთ-ერთ ვიდეოში გავტესტე კიდევაც, აქ ჩავსვავ იმ ვიდეოს. ვერ აგრილებდა ფიზიკურად i5-ს, ის მე-11 თაობა იყო, მაგრამ მაინც არაფრის მაგნესი კულერი არის და თუ ძალიან გასაჭირი არ არის, ყოველთვის ურჩევ ხოლმე რომ დააყენონ aftermarket, ანუ სხვა ბრენდის კულერი, რომელიც გაუკაჩავს ამ პროცესორს. ანუ აქედან მხოლოდ პროცესორი დაგჭირდება, რომ ამ ვიღოთ პროცესორს ახლოდანაც გაჩვენებთ. აი ესეთი პროცესორი გვაქვს, ახლა ამას გავხსნი. უკან მხარეს აქვს კონტაქტები და აქ ბუდეს აქვს პინები. Ryzen-ის პროცესორების შემთხვევაში პირიქით არის ხოლმე, თვითონ პროცესორს აქვს უკან პინები და ცოტა უფრო სახიფათო არის მისი გამოყენება, როარ ჩაგვივარდეს და რაღაც და ბრტყელი კონტაქტები აქვს ხოლმე თვითონ აი ამ ადგილზე დედაბარათის ბუდეში. ეს პატარა რაღაც არის პროცესორი, ეს არის კომპიუტერის ტვინი, გული, რა, ყველაფერი, ყველაზე მთავარი ნაწილი. ბუდე იხსნება აი ამ გვარად, ესეთი ჩამკეტი აქვს. გადავწევთ და ეს ზევით აიწევა. პროცესორის მოთავსებას რაც შეეხება, ერთი ხელით შევეცდები. მედია პირველივე ჯერზე გამოგვივა, კი ბატონო, ეგ არის. გადმოვწევთ ამას, ეს ქვევით გამოვდებთ, ეგ სამაგრირო აქვს ამას. და ამ კაუჩს შემოვატარებთ. აი ეს. შემდეგი ნაწილი არის M2 SSD, NVMe SSD, რომელიც არის ჩვენ შემთხვევაში Samsung-ი 980, 500 GB, ხო, კი ბატონო, 500 GB-იანი ვერსია. რაც შეეხება ნაწილების არჩევას, ამ ვიდეოში ნაწილების არჩევაზე არ ვისაუბრებ, პირდაპირ დაყენებაზე და თვითონ აწყობის პროცესზე გავაკეთოთ მოდი აქცენტი და რაც შეეხება ნაწილების არჩევას, ამაზე ცალკე ვიდეოებს ჩავწერ, თუ როგორ არჩიოთ ესა თუ ის ნაწილი, რომ იყოს ყველაზე მაგარი, ასე ვთქვათ, ან ამა თუ იმ ფასში ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. ესეც გავჭრათ. ეს არის ჩვენი M2 SSD, ესეთი პატარა რაღაც, რომელიც არის 500 GB-ის ეკვივალენტი და არის ძალიან სწრაფი შედარებით SATA SSD-ებისა და hard drive-თან შედარებით. აი ამ ადგილზე უნდა დავაყენოთ, ეს არის პირველი სლოტი M2-ის. ჯერ მოვხსნათ, მოდი ეს რადიატორი.
რადგან ერთი ხელით ვცდილობ ყველაფრის გაკეთებას და მაინც აი ესე იხსნება. ეს შურუპები ჩვენ შემთხვევაში რჩება ამ რადიატორშივე და ბოლომდე არ ამოდის. და უკან მხარეს აქვს პარკი, რომელიც აუცილებლად უნდა ავაძროთ, რომ თერმობალიშს ჰქონდეს პირდაპირი შეხება ამ ორი SSD-ს ჩიპებთან. ეს ავაძროთ, რომ არ დაგვავიწყდეს და ჩავაყენოთ ამ ორი SSD. ესე მოვათავსე რადიატორის ზევიდან და ახლა ამ შურუპებს დავუჭერ. SSD მზად არის. ახლა მოდი ოპერატიული მეხსიერების მოდულებიც ჩავაყენოთ ბარემ. ვიყენებ Corsair-ის ბრენდის ყველაზე ბოლო მოდელს, რაც კი გამოუშვიათ DDR4-ზე. ეს არის Avengers RGB RS-ი, 2 8 GB-იანი მოდული გვაქვს, 3200 MHz-იანი. აი ეს თი რაღაცაა. ძალიან მომწონს ეს რამები. ჩემი აზრით ყველაზე ლამაზი არის Corsair-ის ლაინაპში. დომინატორებს თუ არ ჩავთვლით. დომინატორებს მე ყველაზე მეტად ესენი მომწონს. რაც ეხება ოპერატიული მეხსიერების მოდულებს, აი აქ 4 სლოტი გვაქვს. როდესაც dual channel-ში ან 2 RAM-ის მოდულს ვაყენებთ, მეორე და მეოთხეში არის რეკომენდირებული. ეს თვითონ წიგნში რაც მოყვება, იმაში წერია ხოლმე, როგორ ჯობია ჩაყენება, როდესაც 1 გაქვთ, 2 გაქვთ, ან 4 გაქვთ და ასე შემდეგ. მოდი ჩავაყენოთ. ჩვენ შემთხვევაში მხოლოდ ზედა მხარეს აქვს ჩამკეტები და ქვევით არ აქვს, ამიტომ მოვათავსებთ აი ესე მარტივად. თანაბრად უნდა ჩაიყვანოთ ზედა და ქვედა მხარე და როდესაც ორივე მხარე იქნება თანაბრად ჩასული ლე ვაწვევით ესე და იკეტება. ცოტა რთულია ძალი ხელით მუშაობა. აი ესე თანაბრად ჩავიყვანთ ამ დონემდე, სადაც უკვე ძალის ახმარება ჭირდება, რომ ჩაიკეტოს. და აი ესე მოვათავსეთ ორივე მოდული, ორივე ჩაკეტილი არის, როგორც ხედავთ ეს ჩამკეტები. ამოდი გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, რაც არის кейსი. кейსი გავამზადოთ იმისაც, რომ უკვე დავიწყოთ აწყობა, ასე ვთქვათ, კომპიუტერის. кейს ვიყენებთ Goldenfield-ის რაღაც მოდელი არის, N17B ესე აწერია. ამ кейსთან შეხება არ მქონია, მაგრამ კომპიუტერის მფლობელმა ეს არჩია Allmarket-ჯიზე და მითხრა, რომ ამ кейში მინდა აწყობაო, ჩვენც Allmarket-ჯი აღნიშნული кейსი ჩაგვაბარა. გავხსნი ამას და თქვენთან ერთად ახალ პირველი შეხება იქნება ამ кейსთან. ხო, კიდე ერთი რაღაც მეგობრებო, შეიძლება ბავშვების ხმა გესმოდეთ ვიდეოში, სამწუხაროდ ვერაფერს ვერ უზავ, იმიტომ რომ ფანჯრის იქით ეზო არის და ბავშვები არიან გამოსულები, იმიტომ რომ აი ამინდია და რაღაც წრეში ბურთს თამაშობენ, წივილ-კივილია, ამისთვის ბოდიში უნდა აიტანოთ რა ვქნა. ეს кейსია. პლასმასია, ეს შუშა არ ყოფილა. წინ შუშა გვერდით პლასმასია. საკმაოდ მსუბუქი кейსია, ზევით არ გვაქვს წყლის რადიატორის დაყენების შესაძლებლობა, არის მთლიანი ოდნავ აქ ჭრილები აქვს რაღაცა. რაც შეეხება ჰაერს, ეს შუშა არ არის პირდაპირ მიდებული кейსზე. საკმაოდ დიდი ღია ადგილი აქვს მთელი кейსის ირგვლივ, წინა მხარეს და ჰაერს ჩვეულებრივ შეიტანს. თუმცა ეს პროცესორი, რომელსაც ვიყენებთ, არ არის მაინცდამაინც ძალიან ცხელი პროცესორი, შესაბამისად ამ кейსში და ნორმალურად იმუშავებს და არ გადაგვიხურდება. მოდი ეს მოუხსნათ პანელი. ეს პანელიც ეს. აქ შეგვიძლია ძალიან არეულობა დამხვდა კაბელების, მაგრამ გავარკვევ რა როგორ არის. აქ როგორც ხედავთ, მოლექსით მიეწოდება დენი ამფანებს, შესაბამისად ვარაუდობ, რომ არ იქნება კონტროლირებადი და სულ ერთი ტემპი ტიტრიალებს და შეიტანს ჰაერს. მგონი არ არის კონტროლირებადი, ამას შევამოწმებ. და ეს არის ჩვენი წინა პანელის კონექტორები, რომელზეც ცოტა შევეცდები, რომ დეტალურად გითხრათ რა არისია და სად ერთდება დედაბარათზე. თუმცა ეს რა თქმა უნდა სხვადასხვა დედაბარათზე შეიძლება განსხვავდებოდეს. უმეტეს შემთხვევაში ერთნაირად არის ხოლმე. ეს მიმაგრებული არის ხოლმე ხან ხუთში დევს, ხან პირდაპირ ეს პარკშია და მიმაგრებული არის кейსის შიგნით. ამაში არის მოთავსებული შურუპების თენდოფები და რაღაცები, რაც საჭირო არის იმისათვის, რომ ნაწილები ჩავამაგროთ ჩვენ кейსში და ამას გამოვიყენებთ აუცილებლად. кейს შევათვალიერე მეგობრებო და არ არის მაინც და მაინც ისეთი кейსი, რომელიც კარგია იმ შოუ кейსისთვის, რასაც ახლა ვაკეთებთ, ან როგორ უნდა გავიყვანო კაბელები და რაღაც. ამას უფრო დეტალურად სხვა ვიდეოში გაჩვენებთ, რადგან საკმაოდ ისეთი кейსი არის, როგორებიც მე არ მეყვარს ხოლმე. აქ არ აქვს ზევით ჭრილები, რომ კაბელები გავიყვანოთ დენის დამატებით მარტივად და ასე შემდეგ, ამიტომ ცოტა რთული არის ხოლმე ასეთ кейსში კომპიუტერის აწყობა. რაც უფრო დიდია кейსი, მით უფრო მარტივი არის კაბელების გაყვანაც, ნაწილების ჩაყენებაც და ყველაფერი. ფანების კაბელები ჩავხსენე, რომ ხელი არ შემიშალოს და ბოლოში ავაწყობ, გავიყვან კაბელებს და შემდგომ შევაერთებ ყველაფერს როგორც საჭიროა. იქამდე მოდი დედაბარათი ჩავაყენოთ. ესეთ სიტუაცია არის, რადგან ჩვენ დედაბარათი არის M8X-ი, ანუ მოკლე დედაბარათი. ასეთ შემთხვევაში აი ეს თენდოფები, ამაღლებები, რაშიც უნდა ჩაშურუპდეს დედაბარათი, წინასწარ გამზადებულს არ ემთხვევა ხოლმე. ნახეთ, აი ესე მოვათავსე დედაბარათი, ზედები ემთხვევა, აი იქ, აი აქ მაგალითად, მაგრამ არ ემთხვევა აი ეს ქვედა მხარეს არსებულები, ამიტომ ეს უნდა ამოვიღოთ.
და ამ ნახვრეტებში უნდა ჩავაყენოთ დამატებითი ამაღლებები, რომლებიც მოყვა ისეთები ჩვენ ქეის იმ შურუპების პარკში. ამებს ჩავაყენებ ახლავე. ხელი შეიძლება ამების ჩაყენება, ზოგ ქეის მოყვება სპეციალური ამის ჩასაყენებელი თავიც, რომელიც ამას ზევიდან ეფარება და სახრახნისით ეჭირება ხოლმე. ხო, აქვე არ დაგავიწყდეთ ეს ხუფი, ცოტა ბიუჯეტურ დედავარათებს ეს ხუფი მოყვება ხოლმე ცალკე პარკში. ვერცხლისფერი და ცოტა უფრო პრემიუმ დედაბარათებს ჩაშენებული აქვს უკან ამხარეს და არ ეხსნება ეს რაღაც და აქვს ხოლმე გამზადებული. ამას მოდი ესე გაჩვენებთ. ესე ამოჭრილში მივაზომებთ და ოდნა უნდა მიწოლა. ესე ჩაჯდა, ჩახტა თავის ადგილს. ეხლა დედაბარათი ჩავაყენოთ. ემთხვევა უკვე ამ შურუპებს ყველა მხარეს და ეხლა ჩავაშურუპებთ ადგილზე. ექსვე შურუპი ჩავაყენეთ. აქ ერთი დეტალი ხო კიდევ დედაბარათის გაგრილების უკანა დამჭერი. უკანა დამჭერის ჩაყენება პოულს მე ჩვენ ახლა სანამ кейში მოვათავსებთ, იმიტომ რომ ზოგიერთი кейსი არის ისეთი, რომელსაც აქ ესეთი ამოჭრილი არ აქვს. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ამოჭრილი ვნახე, რომ საკმარისად დიდი იყო და აღარ დავიწყე გაგრილების წინასწარ დაყენება. მოდი აქ hard drive-ი ჩავაყენოთ, ანუ მყარი დისკი, რომელსაც ვიყენებთ Seagate Barracuda-ს 2 TB-იანს 7200 ბრუნვით. ზოგადად HDD არის ასე თუ ისე მოძველებული თაობის მეხსიერება. თუმცა აქვს თავისი რაღაც პრიორიტეტები, რის გამოც მაინც ჯერ კიდევ ვიყენებენ. მაგალითად ის, რომ 2 TB-იანი M.2 SSD რო იყიდოთ, ამაზე სუმცირე 5ჯერ უფრო ძვირი დაგიჯდებათ. და თუ მახსოვრობა არის თქვენს პრიორიტეტი და ბევრი ფაილები გაქვთ შესანახი, რა თქმა უნდა hard drive-ი არის რეკომენდებული და გარდა ამისა კიდევ ერთი რაღაც, ფაილების დაკარგვის შემთხვევაში hard drive-დან უფრო დიდი შანსი აღადგინოთ ეს დაკარგული ფაილები, თუ რაღაც ერთი მნიშვნელოვანი ფაილები გაქვთ, ვიდრე SSD-დან. SSD შემთხვევაში ძალიან ხშირად საერთოდ არ არის ხოლმე შესაძლებელი ფაილების აღდგენა, თუ ის დაზიანდა. რაც შეეხება 1 და 2 TB-იან ვარიანტებს, სხვათაშორის წინა ვიდეოებშიც მაქვს ნათქვამი, თუ თქვენ იწერთ Amazon-დან ან რაიმე სხვა საიტიდან, 1 და 2 TB-ს შორის განსხვავება არის 50 ცენტი. ლარნახევარი. და ლარნახევარის გამო, რა ვიცი, ლარნახევარის დაზოგვის გამო 1 TB-იანი არ აიღოთ და 2-იანი აიღეთ ხოლმე, რა ვიცი. ლოგიკურად ყველა ასე უნდა მოიქცეს წესით. მაგრამ ჩვენთან მაღაზიებში ცოტა სხვანაირია ფასები, დაახლოებით 50% უფრო ძვირი ღირს ხოლმე 2 TB-იანი თუ გინდათ ბილდში რომ ჩასვათ. Hard drive-ის ჩაყენებას რაც შეეხება, უმეტესობა кейსებს აქვს ესეთი галиები, кейჯები, რომელშიც წენდება თვითონ ეს hard drive-ი, ზოგ შემთხვევაში არის შურუპებით დასამაგრებელი. აი ახლა ამ кейჯში, ამ галиაში მაგალითად შურუპები არ გჭირდება, აქვს ესეთი პლასმასის გამოშვერილები, რომელსაც უნდა დავამთხიოთ საშურუპე ადგილები და აი ეს პლასმასები დაიჭერს. აი ესე ჩაჯდა. არსად არ წავა ეს, შეგვიძლია შევაცუროთ უკვე პირდაპირ. ძალიან მარტივად მოთავსდა თავის ადგილზე. შემდეგი კვების ბლოკზე გადავიდეთ, კვების ბლოკი ჩავაყენოთ. კვების ბლოკს ვიყენებთ EVGA-ის ბრენდის 650W-იან ოქროს კვების ბლოკს და მოდულარულს ამავდროულად, ანუ კაბელები არ აქვს დაყენებული წინასწარ და მხოლოდ ის კაბელები უნდა დავაყენოთ, რაც გვჭირდება. რაც ამცირებს кейში ზედმეტი კაბელების რაოდენობას და ამარტივებს cable management-ს, კაბელების გაყვანას. კვების ბლოკის შიგ თავსი გამო იყურება ასე, ჩემო ვიდეოებს თუ უყურებთ, უკვე უნდა გეცნობოდეთ ეს სიტუაცია, ეს წიგნი არ გვჭირდება. აქეთ ეს არის კაბელების შესაკრავი ფრიწები. ეს კონექტორი არ გვჭირდება, ეს არის დენის კაბელი. და აი აქედან უნდა ავარჩიოთ ის კაბელები, რასაც შეუერთებთ კვების ბლოკს. და ეს თვითონ კვების ბლოკიც არის აქვე. კვების ბლოკის არჩევას რაც შეეხება, კვების ბლოკებზე შევეცდებით ცალკე გავაკეთო ერთი ვიდეო, სადაც უფრო დეტალურად ვისაუბრებ. ეს 650W-იანი ოქროს რეიტინგით კვების ბლოკი გაკაჩავს ისეთ ვიდეო ბარათებს, როგორც არის RTX 3070-იც უპრობლემოდ, და ამაზე დიდი ნამდვილად არ არის ამ ბილდში საჭირო. გამოყენებულ კაბელებს რაც შეეხება, აუცილებლად დაგჭირდება ეს დედაბარათის 24-პინიანი კვების კაბელი. ერთ მხარეს აქვს ეს 24-პინი, რომელიც დედაბარათზე ერთდება, მეორე მხარეს აქვს ესე ორად გაყოფილი დენის კაბელები. წერია MB, ანუ motherboard-ი, დედაბარათი. ბლოკზეც არის ეს დატანილი, აი ეს ნაწერები. ანუ ეგ უნდა შევაერთოთ დედაბარათის. შეიძლება ასევე პროცესორის დენის კაბელი, აწერია CPU, აი ეს ბოლო უერთდება იქ, სადაც გვაქვს CPU, აი აქ. კიდევ გვჭირდება ჩვენ შემთხვევაში ესეთი SATA კაბელი, რომელსაც აი SATA აწერია, ხედავთ და შევაერთებთ აქედან ერთ-ერთში, SATA 1-ში, SATA 2-ში. ეს არის hard drive-ისთვის და SATA SSD-ებისთვის დენის მისაწოდებლად. შემდგომ გვაქვს
დაიწყო ეს პერიფერიების ტენის კაბელი, მოლექსზე დახიან ასევე, ეს მეორე მხარეს აქვს ესეთი თავები და ესეც დაგვჭირდება ამბილში, იმიტომ რომ ფანები თავიდან გაჩვენეთ ქეში შეყენებული ფანები, ზუსტად აქედან იღებს დენს. ესეც დაგვჭირდება და რა თქმა უნდა VGA, ანუ ვიდეო ბარათის ტენის კაბელიც. ვიდეო ბარათს არ ვაყენებთ, მაგრამ როგორც თავიდან გითხარით, მაინც ამ კაბელს შევაერთებ და გავიყვან რომ ვიდეო ბარათს რომ დააყენოს პატრონი, იყოს გამზადებული. ძალიან მარტივია, ყველაფერს აწერია, რასაც ერთდება და წესს არ უნდა აგერიოთ. აი მივიღეთ ესეთი მედუზა გორგონა თავისი გველებით. რამოდენიმე დაგვჭა ცარიელი ის კაბელები რაც არ დაგვჭირდება, ორი დაგვჭა კონკრეტულად სატაური და მეორე ვიდეო ბარათის დენის, ამ კონკრეტულ კომპიუტერს არ ჭირდება ეს კაბელები. აი ახლა ჩავაყენოთ кейსში და გავიყვანოთ კაბელები. აი ამ кейსში როგორც ხედავთ, hard drive-ის გალია საკმაოდ ახლოს არის და თან არ მოძრაობს, ზოგიერთ кейს ქვევიდან აქვს ხოლმე შურუპი, რომელიც შეიძლება მოხსნათ და ის იქით აქეთ მოძრაობს, შეიძლება ჩააჩოჩოთ იქით. საკმაოდ პატარა кейსია და საწვალებელი ამაში აწყობა, ცოტა ძალის დატანებით მოგვიწევს შეტენვა ქვევის ბლოკის. აი ესეთ სიტუაცია შეეტია. ახლა მოუჭიროთ თავის შურუპები. ქვევის ბლოკებს ჩავაყენეთ. ეს გამორთული კონდეთ ხოლმე ეს ჩამთავი, სანამ ბოლომდე არ მორჩებით აწყობას და არ შეერთებთ კაბელებს და უკვე ჩართვაზე არ მიხვალთ, ეს იყოს გამორთული. მაინც რა იცი რა ხდება, დენი არ გაატაროს სადმე კაბელის შეერთებისას და არ დაგვიწოს სისტემა. ან რამე ნაწილი. კი აქვს ამის დამცავი თვითონ კვების ბლოკს, მაგრამ მაინც როგორც ამბობენ, სიფრთხილეს თავი არ სტკივაო. ცოტა უფრო დახვეწილ და დიდი ზომის кейსებში ესეთი რაღაც არის ხოლმე. პროცესორის დენის კაბელი, რომელიც დაახლოებით აი აქ არის კონექტორი წინა მხრიდან დედაბარათზე. აქ ეს მაღალია ხოლმე და აქვს ჭრილი, სადაც ესე შეგვიძლია გავიყვანოთ. ჩემ სხვა ვიდეოებში გექნებათ ნანახი და შემდგომ აი ესე ამოვაყოლებთ ხოლმე აქ კაბელს და იმალება მარტივად. აქ ფიზიკურად არ აქვს არანაირი ნახვრეტი და ადგილი, რომ ესე გავიყვანოთ. მოგვიწევს აქედან შეტარება და წინ და ზემოთ გამოტარება ამ კაბელის. გაჩვენებთ ახლობანაც ახლავე. დედაბარათის ზედამარცხენა მხარეს ერთდება ეს პროცესორის დენის კაბელები და აი მოგვიწია რომ ეს გავიყვანოთ და შემოვატაროთ. აი ქიდან არის ამოძრენილი და ზევით აი მაშინ უნდა ჩაუჭედოთ ეს კაბელი. სხვანაირად ვერ დავმალავთ ფიზიკურად. აქვე გავიყვანეთ მეორე კაბელიც, ეს არის დედაბარათის 24 პენიანი ყველაზე სქელი კაბელი. ესეთ სიტუაცია აქ უერთდება, ნუ სხვანაირად ვერ შეერთებთ, არაგირევათ ეს ყველაზე დიდი კაბელია და აქ ძალიან გაგუჭირდება კაბელების დამალვა და კაბელ მენეჯმენტი, იმიტომ რომ ამ кейში არ არის გათვალისწინებული ბევრი რაღაც. კაბელები რაც დაგვრჩა გასაყვანი, ანუ დედაბარათის და პროცესორის შევაერთეთ, ვიდეო ბარათის უბრალოდ შევტენი აქვევით, იმიტომ რომ ახლა არ დაგვჭირდება და სამომავლოდ დაჭირდება კომპიუტერის პატრონს. დაგვრჩა ეს ორი კაბელი, ეს ერთი არის მოლექსი, როგორც თავიდან გითხარით, ფანებისთვის და ამას ბოლოს შევაერთებ, ოდესაც ფანების კაბელებს რაც გამოვიყვან და ეს SATA, რომელსაც ერთადერთი დანიშნულება აქვს, დენი მიაწოდოს ჩვენ hard drive-ს და ამასაც შევაერთებთ აქვე. ზედმეტი ბოლოები დავუმალოთ. აქ ჭირდება კიდევ ერთი კაბელი, SATA კაბელი, რომელიც ინფორმაციას ატარებს დედაბარათიდან hard drive-ამდე. ესეც პარამ შევაერთოთ. თი ბოლო აქ, მეორე ბოლო დედაბარათზე. მეორე ბოლო დედაბარათზე აქ ერთ-ერთ SATA პორტში. აი ეს. ესე სიტუაცია, მეგობრებო, რამდენადაც შეუძელი კაბელების დამალვა რაღაცნაირად გავიყვანე რა, მაგრამ ძალიან ცუდი кейსი არის кейბლ მენეჯმენტისთვის. აი ეს არის ფანების დენის კაბელები, ერთმანეთზე არის ესე აწყობილი და შეუერთეთ ეს მოლექსის დენის კაბელი. ახლა გაჩვენებთ რასად გავიყვანე და როგორ გავიყვანე. აი იქ ზევით რო ხედავთ კაბელები რო გამოდის, ეს არის აი ამის კაბელები, ჩართვა გამორთვის ღილაკი, რესტარტი, USB-ები და აუდიო და ეს წვრილი კაბელები მოდის. აი აქ ყოველთვის, თითქმის ყოველთვის ქვედა მარცხენა მხარეს დედაბარათზე ვაერთებთ აუდიო აწერია, ვიცი რამდენი გამოჩდება ეს ვიდეოში. აქ აერთება ხოლმე აუდიოს კაბელი, რომელიც აკონტროლებს ამებს, ანუ მიკროფონს და ყურსასმენებს. რაც შეეხება აი მეორე კაბელი მოდის უბრალოდ იგივენაირი, აი ეს არის USB კაბელი, ესეც ზევიდან მოდის და არის პირდაპირი კავშირი მაზერბორდთან, რომ ამ USB-ებმა იმუშაოს, უბრალოდ ამ ორმა USB 2-დან 0-ებმა. შეხება USB 3-დან 0-ს, ეს ლურჯი რო არის, 10-ჯერ უფრო სწრაფი ვიდრე ესენი, დაახლოებით. ამის კაბელი არის ცალკე და არის ძალიან ცუდი კაბელი ზოგადად. აი ეს ლურჯი რაღაცა არის რა. და ყოველთვის არის ისეთ ადგილზე დედაბარათზე, რომ ხელს უშლის, კი არა, გამოშვერილია ხოლმე. აი ამ შემთხვევაში ორი ცალი აქვს ამ დედაბარათს, ეს ტიპები აქვს და ერთდება აი
ასე. ყოველთვის ეს გამოშორილია ხოლმე, ძალიან თამაზი ძალის დატანება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივად შეიძლება გაფრთდეს აი სპინები და მოტყდეს. უკან მხარეს კიდე ერთი საინტერესო მოვლენაა ამ кейს, ეს ღილაკი, რომელიც არის რესტარტის და რესტარტის კაბელი გამოდის მანდედან, აი ეს წვრილი რესტარტის კაბელი. შეგვიძლია ნუ ეს დედაბარაძე დავაერთოთ და იმუშაოს როგორც რესტარტ ღილაკი, ასევე შესაძლებელი არის რომ ეს RGB ფანები რადგან არის და კონტროლერი არ მოყვება, აი აქ ერთ-ერთ პინს აქვს ეს კაბელი გამოშვერილი, რომელშიც შეგიძლიათ ჩაერთოთ რესტარტის კაბელი და ეს რესტარტის კაბელი გადაიქცევა ფერების შემცვლელ კაბელად. აი ამის გაკეთებას ვაპირებ ახლა მე. ესენი უნდა შევაერთოთ ერთმანეთში. რა შეეხება აი ამ დინაპანელის ამ პინებს, რომლებიც არის ჩართვა გამორთვის ღილაკი, რესტარტის ღილაკი და ასე შემდგომ, გარკვეულ თანმიმდევრობა აქვს, მაგრამ ყოველთვის გირჩევთ, ახლა ვიდეოში არ დავიწყებ ახსნას, რომელიც ამან შეერთოთ რომ რამე არ დააზიანოთ, იმიტომ რომ შეიძლება სხვანაირად გქონდეს თქვენ დედაბარაც, აქ წერია ხოლმე ყველა სად ერთდება და აუცილებლად გამოიყენეთ ეს ციგნი, რაც მოყვება დედაბარა წუთში. თუ ბოლო ნაწილი რაც არის, ეს არის ჩვენი გაგრილება. გაგრილებას დავაყენოთ. ვიყენებთ Cooler Master-ის Hyper 212, რომელიც i5-ს უპრობლემოდ გააგრილებს. RGB ვარიანტი გვაქვს, რომელიც პირდაპირ დედაბარაზე შეგვიძლია დავაერთოთ და ვაკონტროლოთ შემდგომ დედაბარაზის პროგრამიდან. ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება Asus-ის Armory Crate-ი და გვაქვს აი ST რადიატორი. შეგვიძლია მოუხსნათ ჯერ. Упс, ეს ფანი. ფანს ბოლოს მივაყენებთ და ბოლოს შევაერთებთ ამ კაბელებს. იქამდე რადიატორი დავაყენოთ. არ უნდა დაგვავიწყდეს აი ამის აძრობა. ისე რამდენადაც კარგი წყლის გაგრილების სისტემა აქვს Cooler Master-ს, ანუ დაყენების მხრივი ვიძახი მარტივი და მოსახერხებელი, იმდენად ცუდი აქვს ჰაერის გაგრილება. ძალიან არ მიყვარს აი ამ რაღაცა საშინელების აწყობა. ბევრი წვრილ-წვრილი ნაწილები აქვს და რაღაცა ლეგოსავით როჟა არის და უნდა ავაწყოთ ახლა უკანა დამჭერი. აი ესე ავაწყეთ, ეს Intel-ის სამაგრი. სხვადასხვა თაობებისთვის არის და ამ რაღაც მაიმუნობებით უნდა დაამაგროთ, მოკლედ ინსტრუქციები წაიკითხეთ ხოლმე ყოველთვის ეს რაღაც საწყობია და აი აქ დედაბარათის ნახროტებში პირდაპირ ერჭობა, აი ესე მარტივად. აი ესეთი ოთხი სამაგრე მოყვება, რომელიც პირდაპირ ეხრახნება, აი ესე ხელი თუ შეგიძლიათ მიახრახნოთ და დაიჭერს ამ სამაგრს თავის ადგილზე. შემდეგი რაც წუაკეთებთ არის ეს გაგრილების სისტემაზე ფეხების დამაგრება, ესეთი ფეხები აქვს, რომელიც უნდა დავამთხვიოთ ესე და ამ ერთი შურუპით ჩავამაგროთ, როგორც აი ეს არის. თერმოპასტის წასმის დრო მოვიდა, როგორც იცით მე ჩემი სტიქია მაქვს თერმოპასტის, ესე გვერდზევდებ ხოლმე გარკვეულ რაოდენობას და შემდეგ უკვე ვანაწილებ ხოლმე აი ამ თერმოპასტას მოყოლილი კოვზით. ვაყენებთ ახლა რადიატორს და დავამთხვიოთ ამ სამაგრებზე და სახრახნისით მოუჭიროთ სამაგრებში. დიაგონალურად უნდა გავაკეთოთ, ალბათ გემახსოვრებაც წინა ვიდეოებიდან, რომ თანაბარ დაწუახოთ, ასე ვთქვათ, მთელ ზედაპირზე. ფანის კაბელები შევაერთეთ და ეხლა ეს პირდაპირ წკაპუნდება ეს ფანი და ახლოებით ესე და ჩავაცუროთ ცოტა ქვევით. ესე რამების მოხსნაც არ დაგჭირდება. ერთი კაბელი მიდის პროცესორის, ანუ CPU cooler-ის header-ში, რომელიდანაც იღებს ინფორმაციას, ასე ვთქვათ, რა სიჩქარით ტრიალოს და როგორ ჭირდება გაგრილება პროცესორს, ხოლო მეორე არის RGB header-ი, RGB შესაძლებელი, რომელიც 4 პინიანი არის, ანუ 12 ვოლტიანი და ისიც ზედა მხარეს შევაერთეთ. ახლა აქ ვერანაირად ვერ გაჩვენებთ, ისე მჭიდროდ არის ყველაფერი. და მივიღეთ აი ესეთი სიტუაცია. პრინციპში კომპიუტერის აწყობა, როგორც ასეთი დამთავრებულია, ახლა მივაყენებთ უკანა პანელს, დაგვჭა მხოლოდ ამის შეერთება, კვების ბლოკში შევაერთოთ დენის წყარო, ჩავრთოთ და ვნახოთ რა მოხდება ახლა. და რა თქმა უნდა, რადგან ყველაფერი სწორად არის შეერთებული და ყველაფერი ისე ავაწყეთ, როგორც საჭირო იყო, ჩვენი კომპიუტერი ამუშავდა. მეცამეც შევხედო, ფანიც მუშაობს, ყველაფერი მუშაობს. ეს Rainbow-ის არტ ყველაფერები შეგვიძლია რესტარტის ღილაკით ეს შევცვალოთ. აჰა, მაგალითად ეს რა შევა, გარდამავალი ფერებია, რამე ისეთი არ არის? რო არ ციმციმებდეს. აჰ, ძალიანაც ციტლად გაანათ. ჩვენი ერთ.
მოკლედ მეგობრებო, ამაზე დეტალურად რა ვიცი, რაღა გიხსნათ, როგორ აიწყოს კომპიუტერი. უბრალოდ არის რაღაც დეტალები, რაც მაინც არ გამოვაჩინე ვიდეოში, მაგალითად გაგრილების სისტემა, შეიძლება თქვენ საერთოდ სხვა ფანი დააყენოთ და სხვა ბრენდის გაგრილების სისტემა დააყენოთ. შესაბამისად, ამ ერთ კონკრეტულის მაგალითზე რაიმე სწავლებას გონი აზრი არ აქვს. მთავარი არის თუ პირველად აყენებთ, ინსტრუქციები გახსნათ და ძალიან ნათლად იქ ხატია ხოლმე სქემები და ინსტრუქციები, თუ როგორ ყენდება ესა თუ ის გაგრილება, თუ როგორ ერთდება კაბელები. მგონი ძალიან კარგი კომპიუტერი გამოგვივიდა, ვიდეო ბარათ ჩააყენებს პატრონი და ვაფშე მაგარი იქნება და აუცილებლად თუ ჯერ არ დაგილაიქებიათ ვიდეო და ალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ მოგივიდეთ ხოლმე შეტყობინება ახალ ვიდეოს, როდესაც დავდებ და ველოდები თქვენს კომენტარებს. მოკლედ, დროებით.